გამარჯობა, ამ ვიდეოში მინდა ვისაუბრო Common Voice-ის ინიციატივაზე, რომლის მიზანიც არის, რომ ქართული ენას და არამედ ქართული ენას, ზოგადად ყველა ენას ქონდეს პროგრამა, რომელსაც შეუძლია ამ ენაზე მეტყველების ცნობა. Და მაგალითად რო ქართულში თავს გულისხმობ მეტყველების ცნობაში, თქვათ რომ გავხსნათ Google-ი და აქ მიკროფონი რო არის, ახლა რო დავაჭირე პროგრამას, ვთქვით რომ გაარჩიოს რასაც შეუბნები და გადააქციოს ტექსტად. ავტომატურად გადაწყვეტს რომ გაჩერდეს თავისით. ხო, ეგეც არის, რომ ავტომატ გადაწყვეტა რომ გაჩერდეს და რაღაც სიტყვები არასწორად ცნობა თქვა, პირველი სიტყვა თხოვ არც მითქვამს და ეს პირველი მიზანი რაც არის ამ Common Voice-ის მონაწილე, ავტომატ ხის რომ მიიღოთ მონაწილეობა Common Voice-ის ინიციატივაში, ეს არის რომ ესეთი პროგრამების განვითარება იქნება შესაძლებელი. ამას ხელ შევუწყოთ თქვენი წვლილით. Და მოაცემის გამოყენება, რასაც ჩაწერების გამოყენება შეიძლება არამარტო Google-ს, არამედ ნებისმიერ სამხრივ ანუ თქვენ ხელ შეუწყოთ არამარტო ერთი პროგრამის განვითარებას, არამედ ზოგადად სხვა პროგრამებისაც. ხა როგორ ხდება ამ ჩაწერების შექმნა? ხო ზოგადად ამ ტიპის პროგრამებს ხო, რომელსაც შეუძლია მეტყველების ცნობა და ტექსტად გადაქცევა, ინგლისურად ქვია speech to text, ან შემოკლებით STT შეიძლება შეგვიდეთ. ნახოთ, ეს საიტი არის commonvoice.mozilla.org. და მონაწილეობა აი თქვენს ნახავთ, ახლა შეაფასეთ მარტივი არის თუ არა. და შევდივართ, რაღაც ბევრი დეტალი არის, მაგრამ ახლა ვკითხებ, შევიდეთ აქ ჩაწერაში. და გვეძლება წინადადება. ეს წინადადება რა შემთხვევითაც არის ამოღებული ბაზიდან და რაც წერეს უნდა წაიკითხოთ, მაგრამ ჯერ ნახოთ რამე შეცდომა არის ეს გრამატიკული. აუ ტემპერის დაცემის შემდეგ პაკისტანის ტერიტორია ხელიდან ხელში გადადიოდა. მე მგონი რაღაც შეცდომა აქ არაფერი არ არის, ამიტომ უკვე გავახმოვანე. არაბთა იმპერიის დაცემის შემდეგ პაკისტანის ტერიტორია ხელიდან ხელში გადადიოდა. სულ ეს არის, ესე მარტივად შეგიძლიათ ჩაწეროთ თქვენი ხმა. ხა რატო საჭირო ხმების ჩაწერა, ხო? ანუ ეს პროგრამას რო ვასწავლოთ ქართული მეტყველების ცნობა, ესეთი მიდგომა არის სწავლების, მანქანური სწავლება ქვია machine learning ინგლისურად და როგორც მესმის, ესე მეც არა პროგრამისტი, მაგრამ როგორც მესმის, ესეთი პრინციპი არის, რომ ძალიან ბევრი მონაცემი უნდა ვაჩვიონ, ძალიან ბევრი ნიმუში უნდა ვაჩვიონ, და შემთხვევაში მეტყველების და მეტყველების შესაძლებელი ტექსტი უნდა ვაჩვენოთ, მოასმენოთ, ასე ვთქვათ, მეტყველება და ვაჩვენოთ ტექსტი და ამ ბევრი მონაცემის ნახვის და მოსმენის მერე პროგრამა გარკვეულ კანონზომიერებას იჭერს ამაში და ასე ვთქვათ, სწავლობს, მაგათონ ქე მანქანური სწავლება, სწავლობს როგორ იცნოს მეტყველება ამ შემთხვევაში ქართულ ენაზე მეტყველება. ამიტომ არის საჭირო ამ ჩანწერების შექმნა. და ამაში თქვენ შეგიძლიათ თქვენი წვლილი შეიტანოთ. ჩაწერაზე დამატებით ცალკე ერთი ვიდეო მაქვს უკვე დაკეთებული, იმას links დავწერ, პომონს დავწერ ან ვიდეოს აღწერაში ან კომენტარში იქნება, აქ შეგიძლიათ ნახოთ, აქ უბრალოდ ზოგადი მიმოხილვა იქნება, რო იქნება მიმოხილვა იმისა თუ რატო არის საჭირო ამ რატო ღირს ამ ინიციატივაში მიიღოთ მონაწილეობა. აქეთან შეიძლება მოვისმინო. არაბთა იმპერიის დაცემის შემდეგ პაკისტანის ტერიტორია ხელიდან ხელში გადადიოდა. კონი ნორმალური არის და ახლა ესე ხუთ წანდებას რომ აჩვენებს, მე ერთიანად შევამოწმებდი და გავგზავნიდი სხვასხვა შემოწმებს. ახლა შემოწმებას რო გადავიდეთ, გავჩვენოთ რა რას ნიშნავს ეს. ხო, ესეთი შანსია, კაი, ეს გავგზავნოთ. ხო, როგორც თქვი, ანუ პროგრამა როგორ სწავლობს, ხო? მეტყველების ცნობას რომ ბევრი ნიმუშს ვაჩვენებთ და იმითაც რომ სწრაფად და კარგად ისწავლოს ცნობა მეტყველების, ჯობია რომ სასურველია რომ იყოს გრამატიკულად გამართული წინადადებაც და რაც წერია ის იყოს საკითხული. აი თქვათ ახლა მიჩვენებს ახლა სხვა მოხალისის მიერ ჩაწერილ წინადადებას, რაც წინადადება იყო და ახლა მოვისმენ როგორ წაიკითხა. კვირაობით იმართება მეცადინეობა საკვირაო სკოლაში. მგონი ნორმალურია, დიახ. შემდეგი გამოჯამთელების შემდეგ სამედიცინო შემოწმებას თავიდან გაივლის, რის შემდეგაც კონტრაქტი ისევ ამოქმედდება. ხო, აქ რაღაც შემოწმების წინ თქოს ვერ წაიკითხა კარგად, თავიდან მოვისმენ. გამოჯამთელების შემდეგ სამედიცინო შემოწმებას თავიდან გაივლის. ხო, აი თან გამოჯამთელების თქოთ, როგორ თქვა? გამოჯამთელების შემდეგ სამედიცინო შემოწმებას თავიდან გაივლის, რის შემდეგაც კონტრაქტი ისევ ამოქმედდება. თუ აქ არის ყველაფერი, ეს მომეჩვენა, ეს სამედიცინო და უცნაურად იძახის, ხა არ ვარ დაწუნებული ეს ვარ გავარგა, მაგრამ გამოვტვა ყოველ შემთხვევაში. თქვა კერძით რომ ნახო. ცხოვრების ბოლო წლებში ცხოვრობდა მოსკოვში. აკაც სწორია. თქვა რომ აშკარა შეცდომა იყო და გამოვტვა, იმიტომ რომ მას უცებ ვერ გადავწყვეტე, ახლა ვიდეოს შევწერ. რაც ვერ დავაპაუზე რომ მომესმინა კარგად, ამიტომ გამოვტოვე და სხვა მოხალისეს შეაფასებს. და რომ შეცდომა იქნება, თქვა რომ
იგი წერია და თქვას მან, ხო ან რაღაც ასო გამოტოვა, სანამ დროს იტყვით, რომ არა არ ვარგა. ამაზეც ის ვიდეო რაც ვახსენე ჩაწერაზე, იქ უფრო დეტალურად არის აღწერილი. და ეს არის ასე მარტივად შეგიძლიათ მონაწილეობის მიღება ამ ინიციატივაში. ხო, კიდე მაგალითი რატომ აღწერის ამ შოუ თამ Common Voice-ის ინიციატივაში მონაწილეობა, იგივე Google-ს აქვს რაც თავისი სხვა პლატფორმა, მსგავსი პლატფორმა, სადაც მოხალისეებს შეუძლიათ წვლილი შეტანა Google-ის პროდუქტებში, სხვა ტექნობრივი ტექნოლოგიების განვითარების. და ეგეთი რაც ახლა გაჩვენეთ Common Voice-ის აქვს თვითონ crowdsource-საც, ქვია audio validation და audio donation. პრობლემა არის, რომ ქართული ენისთვის ამოცანები არ არის. და ეს кайხანი არ არის, ეს ამოცანები, ეს ამ crowdsource-საც რაც თვალყოს ვატანებ რამდენიმე წელია და როდეს იქნება არ არის ცნობილი. ამით არის კიდე Common Voice-ი კარგი, რომ დღეს უკვე შეგვიძლია რომ რაღაცნაირად წვლილი შევიტანოთ ქართული ენის განვითარების საქმეში, ხომ? და პლუს კიდე ამის გამოყენება მონაცემების შეიძლება არა მარტო Google-ს, არამედ ნებისმიერ სტრუქტურს. და ეს მაგალითი აქვე მარტივად შეგიძლიათ ნახოთ ეს საიტზე რომ შედიხართ. აი კრებულები რო არის. და აქ ნახეთ თებლე ეს ქართული ენა. და შეგიძლიათ გადმოწეროთ. და ამის გადმოწერა ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თავისუფლად უბრალოდ თავისუფალ ფოსტას დაწერს, მონიშნეს ამ ორ პუნქტს და გადმოწერს. ხო და ეს ნებისმიერ სრულლი არის რაღაცა თეორიული ადამიანიან გუნდი, მე პირდად ორ გუნდს ვიცნობ, ის დაინტერესებული ამ პროექტით, ერთი ანაგრამი არის, ეს არის პლატფორმა, სადაც ხდება ენობრივი ტექნოლოგიების განვითარება და უკვე ის პატარა კრებულიც რაც გვაქვს, ხო, ეს Common Voice-ი იმას უკვე იყენებენ და კიდე ერთი მაგალითი, აინდაბანი არის აპლიკაცია, რომელიც არის ეროვნული უმცირესობებისთვის, რომ ბავშვებისთვის, რომ ისწავლონ ქართული ენა და ესეთი ფუნქციონალურ დაამატონ, რომ ბავშვმა რო გაივარჯიშოს მეტყველება, რაც აპლიკაციაში ისაუბრებს რაღაცას და მე ეს აპლიკაცია უკავშირს მისცემს სამდენად სწორად გამოთქვა ესა თუ ის სიტყვა ან წინადადება. ახლა კიდე რომ დავაზუსტო, რის შეკეთება შეგიძლიათ, ხო, ანუ ერთი რომ ეგ არის ძირითადი რომ ჩაწროთ და შეამოწმოთ, ან ერთ-ერთი გააკეთოთ, რომელიც თქვენთვის მოხერხებული არის უფრო. და კიდე ერთი ეს არის რომ ეგ ბევრი გააკეთოთ, ხო, ანუ ისიც კი თქვათ, რომ 20 წანდება რომ ჩაწეროთ, ხო, ეგეც კარგია უკვე, თუმცა რაც უფრო მეც გააკეთებ, მით უფრო კარგი იქნება ამ პროექტისთვის და უფრო მალე გვექნება ესეთი პროგრამა, რომელსაც შეუძლია ქართული მეტყველების ცნობა. მეორე საკითხი, რაც მნიშვნელოვანი ის არის, რომ ბევრი ადამიანის შავსლობა საჭირო ამაში. ვთქვათ, 1-2 ადამიანს ფორმა ადამიანმა რომ შექმნას ძალიან ბევრი ათასობით ჩანაწერი, ეს არის კარგი, იმიტომ რომ პროგრამამ რო ისწავლოს ქართული მეტყველების ცნობა, საჭირო რომ მრავალფეროვანი ხმა მოისმინოს. სხვადასხვა ასაკი, სხვადასხვა სქესის ადამიანი, სხვადასხვა კუთხიდან საქართველოს, თუნდაც საქართველოს გარეთ, საზოგადოებრივ ყოფის ქართველების და არა მარტო ქართველების, ხოლმე ცხოვრების საუბარიც რო შეეძლოს რომ გააჩიოს ქართულ ენაზე, მნიშვნელოვანია მრავალფეროვნება, ამიტომ რომ გააზიაროთ ინფორმაცია ამის შესახებ, ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც თქვათ ვერ შეძლოთ ჩაწერა. ერთ-ერთი შეგეთ გააზიაროთ, ეს არის სახელმწიფო ენის დეპარტამენტის გვერდზე, ეს პოსტი ნახოთ, მული აქ არის და ეს გააზიაროთ, ან თქვენსაც ისურვებთ ის გააზიაროთ. კიდე ამასაც შეხება გაზიარებას, ან გეცოდინებათ, რომ ეს პოსტების გაზიარება შეიძლება ნაკლებად ეფექტური იყოს და თუ შეგიძლიათ, რაღაცას რო ესაუ გაესალოთ ამ თემაზე თქვენს მეგობრებს, ნაცნობებს, კარგი იქნება ესე პირისპირ საუბრები უფრო ეფექტური არის. და ცხადია, ეხლა ეს ყველაფერი თუ გააკეთეთ, ახლა ახლა ახსენე და კიდე კენ რაც გააკეთოთ, შეიძლება დამეკავშირდეთ და ერთად მოეფიქროთ, რაც სხვა აქტივობები მაგალითად ამასთან ჰქონდა ეს პრეზენტაცია უნივერსიტეტში ამ თემაზე, ასევე ტელევიზიაში იყო, ერთ-ერთი ტელევიზიაში იყო ამაზე სიუჟეტი და ხო, რაღაც სხვადასხვა გზებიც არის ამაზე ინფორმაციის გავრცელების და ერთი მე ხაზი გავაშვა, რომ არის აუცილებელი, რომ ასე დამეკავშირდეთ და ჩემთან თად გააკეთოთ, ანუ ეს ინიციატივა არის ღია ყველასთვის და დამოკიდებლად შეგიძლიათ გააკეთოთ, თუნდაც მოისურვებთ, მეც ასე თქვათ ვარ, ასე თქვათ რიგითი მოხალისე ამ ინიციატივაში, უბრალოდ გარდა იმისა, რომ წერ, ვცდილობ რომ გავაზიაროს ინფორმაციაც, ისევ იმიტომ, რომ რაც უფრო მეტი მრავალფეროვანი ხმა იქნება, მით უფრო კარგი არის პროექტისთვის. ახლა საბოლოო მიზანი რა არის, ხო, ამ ყველაფრის, როდის გვექნება საკმარისი ჩანაწერი რომ კარგი პროგრამა შეიქმნას, თვითონ საიტზე ესეთი რეკომენდაცია აქვს, რომ დაახლოებით 10000 საათის ჩანაწერი რო იქნება, ეს უკვე საკმაოდ კარგი რაოდენობა არის, რომ პროგრამას კარგად ისწავლოს ქართული მეტყველების ცნობა. ეს 10000 საათი რაღაც პერსპექტივაში რო წარმოვიდგინოთ, ესეთი აღწერა აქვს, რომ 1000 ადამიანმა მოხალისემ დღეში 25 ჩანაწერი რო შექმნას, ნახევარ წელიწადში გვექნება 10000 საათი. რაც ნუ 1000 კაცი შეიძლება ბევრია
არ შეხედაცებს, ხო, მაგრამ რეალობაა ისაა დღეს ქართული პროექტის, რომ რამდენიმე ათეული ადამიანია, ვინც აქტიურად მუშაობს ამაზე. ამიტომ გვაქვს შეიძლება ესეთი რეალისტური მიზანი დასახული დღეისთვის, ეს არის რომ დედაენის დღისთვის 2023 წლის კონდეს 100 საათი. დღეს გვაქვს ძველი მონაცემები მაქვს დაახლოებით რაც ჯამში ჩაწერი დაახლოებით 30 თუ 40 საათი არის, სტატისტიკა ესე საათების დაახლოებითი არის. ხო, ბოლოს თვის 50 საათამდე არის უკვე შეგროვებული, ეს ასე თქვა ძველი მონაცემები აქვს კუთხეში. ხო, და ამის საკეთებაც ამ ვადისთვის, ხო, საკმარისი იქნება 50 მოხალისი. რაც ავსებით უფრო რეალისტური ჩანს და მე მგონი უფრო რეალისტური არის და თან დღიური ჩაწერაც ნაკლები დატვირთვა იქნება დღეში 10 ჩანწერიც რო შექმნას 50 მოხალისემ მივახცეთ ამ მიზანს და ამ მიზანსაც ხელს უწყობს სახელმწიფო ინის დეპარტამენტი მათ დახმარებით. ბევრი რაღაც გაკეთდება ამ პროექტისთვის. ესეც მინდა ხაზი გავუსვა ამ საკითხს და პრინციპში ეგ არის. ბოლოს მინდა ესეთი მოწოდებით დავასრულო, უფრო ორნაჩქებავას მოწოდებით დედაენის დღესთან დაკავშირებით, რომ ეს დღე მნიშვნელოვანი არა მარტო იმით თუ რა მოხდა, არამედ იმით თუ რა შეგვიძლია კიდე გავაკეთოთ ქართული ენისთვის და ფიქრობ Common Voice-ის ინიციატივა გვაძლევს ამის საშუალებას, რომ ის გამოწვევები რაც არის ქართული ენის წინაშე, კერძოდ ტექნოლოგიური საკითხი რაც არის, რომ ჩამორჩება ენა ბევრ სხვა ენას სხვა მიმართულებით, კონკრეტულად აი მეტყველების ცნობის მიმართულებით შეგვიძლია რეგისტრმა მოქალაქეებმა რაღაც წვლილი შევიტანოთ და პეთეკარი სამაზე დავასრულებ აღწერას კითხები თქვენ ექნებათ, დამიკავშირდით ამ გვერდზე, გვაქვს Facebook გვერდი ქართული თემის, საიტი ეს არის, ასევე მობილურიდან თუ აპირებთ მუშაობას ჯობია აპლიკაცია გადმოწეროთ, საიტი თალკად არ მუშაობს ტელეფონში და ეგ არის მოკლედ ერთად შეგვიძლია ეს საქმე გავაკეთოთ.